როგორ ცხოვრობს მესხეთიდან წლების წინ რეპატრირებული ბაირამ ყურაძე მიტოვებულ ძველ ავტობუსში, რომელშიც წვიმა ჩადის და ზამთარში გაუსაძლისი ყინვა. თვიდან თვემდე თავის გატანას უკიდურესად გაჭირვებული შვიდ სულიანი ოჯახი ჯართის შეგროვებით ახერხებს. სოციალური დახმარება ყურაძეებს ერთი წლის წინ დაუნიშნეს, თუმცა თავშესაფარი ოჯახმა მაინც ვერ მიიღო. Ჩოზუარესუ მაცხოვრებელიც არის საქართველოში. ღმერთმა რაც მიიმოძა, იმის მადლიერი ვარ და რაღაცნაირად ვიტანთ რა. 47 წლის ბაირამ ყურაძე 9 წელია დიღომში ძველ ავტობუსში ცხოვრობს. ამორტიზებულ ავტობუსში ბაირამის მეუღლე, სამი შვილი, რძალი და შვილიშვილი გაჭირვებით თავსდებიან. ეს ავტობუსები არის სადაცა 60-წლიანების, 70-წლიანების ავტობუსებია. ჟეში დამპალე ნადგომიდან უკვე დაჟანგებული დამპალეა. ბაირამ ყურაძე მესხია, ის რეპატრირებული მესხების პირველ ნაკაც საქართველოში 1967 წელს ჩამოყვა. ოჯახთან ერთად წლების განმავლობაში ოზურგეთში ცხოვრობდა. 9 წლის წინ სამუშაო საძებნელად თბილისში ჩამოვიდა და აქვე დაოჯახდა. ყურაძეების გაჭირვებულ ყოფას უამინდობაც ემატება. დაზიანებულ ავტობუსში წვიმა ჩამოდის. ჩვენ გაჩუქენ ტელევიზორი, აი აქამდე იდგა და აქ ჩამოდის, უნდა ტელევიზორი დაეცვა. ლოგინები სველია. ყველგან აი რო შეხედავ სარკედლებით დაჟანგებული, მაგრამ წყლისგანა და წვიმისგანა. ეს კიდე რა ცხები ხან ეგენი წოვს, რა ვიცი, გერმეტიკებიო თუ რა ვიცი, ეგენი წოვს და იმით იმას კენი კიდე გავაჩერე ცოტა. დანიელთა და განსახლების სამინისტროს თავშესაფრის თხოვნით 4 წლის წინ იმართეს, თუმცა პასუხი არ მიუღიათ. უკვე ერთი წელია, რაც სოციალურად დაუცველ ოჯახს 174 ლარიანი სახელმწიფო შემწეობა დაუნიშნეს. მათი ერთადერთი შემოსავალი სწორედ ეს არის. ალაგალა რამის თუსადმე წაუმუშავებ და რაღაცას გააკეთა, მაგრამ იმის დაეხმარები და რაღაც პატივცემები. შემოსავალი ამის мама. ხან გაივლის რამე ჯარც მოძებნის, რაცა იმას ისად, რომ ცოტა რაცა მაინც შემოიტანოს. ახალგაზრდებისთვის ახლა ჯარცის შეგროვება და მოდიში და სანაგავებში ქექვა და ძართული რამეა. ყურაძეების 20 წლის რძალს ძლიერი თავის ტკივილები აწუხებს, თუმცა ექიმის მიერ დანიშნულ თავის ტომოგრაფია სოციალურად დაუცველის პოლისი ვერ ფარავს. ოჯახის ერთადერთი სურვილი დღეს მხოლოდ საკუთარი ჭერია. სახლია რა თავარი ადამიანის პირველ რიგში სახლია და პატარა ეზო რომ იცა რო ქონდა ადამიანის ძალიან ძნელია ცხოვრებას